თავისი შინარში და საფუძველი უნდა კონდეს. დემოკრატიაში ყველაფერი არ შეიძლება მოხდეს. შენ არ შეიძლება დემოკრატიის და ადამიანის უფლებების დაცვით შენ მე დამნაშავედ გამომაცხადო, ცილი დამწამო, შეურაცხყოფა მომაყენო და ეს დემოკრატია ჩათვალო თუ ეს არასწორია. მაგრამ ეს მისაღებია იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ მაინც რაღაც პატარა კვალი დატოვოს და თავისკენ გადაიხაროს რაღაცა. ეს ჩემთვის არ არის დემოკრატია. ამიტომ დემოკრატიასაც თავისი პატიოსანი საფუძველი უნდა ქონდეს და თუ ის სულთა თამაში მიდის, კი ბატონო, კრიტიკა საუცილებელია და ადამიანის უფლებების დაცვა საუცილებელია, მაგრამ ეს თუ არ მოხდა, სუფთა თამაშამდე მივდივართ ის. ხო, მაშინ ეს უკვე და პირდაპირ ვიტყვი, მე ბევრი რაღაც არ მომწონს, რაც ხდება და სახელმწიფო ბერვის უფლებას ადლებს ბევრ ადამიანს და პირდაპირ გეტყვი, მე მაგალითად რო დავინახავ ადამიანს, რომელიც მიკროფონთან მიდის და ჭკუას გვასწავლის და ვიცი რომ არ აქვს ამის უფლებას, მე ეგრევე გამოვთავ ხოლმე ან გადავთავ სხვა იმაზე, იმიტომ რომ ეს ჩემთვის მიუღებელია. თავისუფლება რა არის თქვენ? თავისუფლება არაფერი რა არის, თავისუფლება ის არის, აი მაგალითად საბჭო კავშირი რო იყო, სიტყვის უფლება არ ქონდა, უნდა პოეტი რაღაცას დაწერდა, ყოველთვის არის ორაზროვანი გამონათქვები, ხო? რამდენი პოეტი დაუჟიათ, რომ იმიტომ მაინც და მაინც ის უარყოფითი რაღაც ამოუღიათ. ეს არ არის უკვე თავისუფლება, როცა სიტყვის თავისუფლება არა გაქვს, როცა ეძებ რა თქვა, რა რო ისე არ გამოგივიდეს, ისე არ გაიგოს. დღეს შეგიძლია საცაგინა წადი, რაც გინდა გააკეთე. როგორ აი ეს დიდი მონა, ხო, ეს მონაპოვარია. ეს მონაპოვარია, რა თქმა უნდა, ყველა რესპუბლიკისთვის, მარტო ჩვენთვის კი არა. ეს მონაპოვარია, იმიტომ ეს აგრძალვა, აიგრძალვა.